Ბრუნდებით ყოველდღიურ რეალურ სივრცეში. საქართველოში სამთო სათხილამურო სეზონი უფრო და უფრო საინტერესო და მრავალფეროვანი ხდება მათთვის, ვისაც იცივე თოვლი და ახალი თავგადასავლები უყვარს. 2016 წელს კურორტი თექნულდი და გოდერძი გაიხსნა, თუმცა ამ სიახლეების პარალელურად ერთ-ერთი მთავარი საკითხი წელს უსაფრთხოს რეალი იყო. სწორედ ამიტომ ჯერ მხოლოდ გუდაურში სამთო მაშველებს სკი პატრული დაემატათ. თემაზე მერი კოშხაშვილი მუშაობდა, მერი ისმე. ჯერ მაყურებელს შევახსენებ და ვეთქვი, ჩვენი გადაცემის სტუმარია მთის კურორტების განვითარებისა ეს ხმოვანელი სანდრო ანოფრიშვილი, უღმესი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ნინო, დაგეთანხმები, რომ უსაფრთხოს რეალი და ზოგადად უსაფრთხოების ნორმების დაცვა სამთო სათხილამურო კურორტებზე მართლაც მნიშვნელოვანი იყო და წელს ერთ-ერთი აქტუალური თემა იყო. ვიდრე რეპორტაჟს ჩვენებთ მინდა ერთ მნიშვნელოვან და კონკრეტულ ფაქტზე გავამახვილო ყურადღება, ჩვენ რამდენიმე დღის წინ ირინა კუდრაშოვა დაგვიკავშირდა, რომელმაც მოგუყვა გუდაურში მომხდარი ინციდენტის შესახებ. ირინას თქმით, საბაგიროს დაკეტვის დროს ერთ-ერთი მაშველი მივიდა მასთან და სთხოვა, რომ სამთო სათხილამურო ტრასა დაეტოვებინა. ამ თემაზე მათ შელაპარაკება მოუვიდეთ, რის შემდეგაც მაშველი ხელით შეეხო და არტყა. ამ საქმე, ამ ფაქტზე სისხლის სამართლის საქმე უკვე აღძრულია და გამოძიებაც მიმდინარეობს. ამიტომ ვიდრე რეპორტაჟს ვაჩვენებთ, მინდა ამ საკითხით დავიწყოთ. ბატონო სანდრო, თქვენ როგორც მთის კურორტების განვითარების სააგენტო, როგორი იყო თქვენი რეაგირება ამ კონკრეტულ შემთხვევაზე? ამ კონკრეტულ შემთხვევაზე მოხდა სამწუხარო ფაქტი და შეიძლება ერთი კომენტარი გავაკეთო, რომ ეს ადამიანი არ მუშაობს ჩვენთან ამ წუთას და მე ვფიქრობ, რომ ამაზე უკვე დანარჩენი გამოძიება დაადგენს, თუ რა მოხდა რეალურად, ვისი რა ბრალი იყო, მაგრამ ფაქტი ისეთია, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სანამ გამოძიება დამთავრდებოდა, მანამდე მიგვიღო ეს გადაწყვეტილება, რაც მივიღეთ. ამ კომენტარს მეც მე მგონი შემოიფარგლებ. თავისაც ხედავ მე იმედი აქვს, რომ გამოძიება სწრაფად ასრულდება. კი, რა თქმა უნდა, ახლა გამორიცხულია, რომ ამაზე ძალიან სწრაფი რეაგირება იყო. მართლა ძალიან მძიმე მოსასმენია, თუმცა იმედი მაქვს, რომ ჩვენ გავარკვევთ იმასაც, რითი დამთავრდება სასამართლო პროცესი უშუალოდ. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც ამ ფაქტის განხილვა მიმდინარეობდა, იყო ზოგადად შეუძლია თუ არა მაშულს და აქვს თუ არა იმის უფლება, თუ კი მე გადავწყვეთ, რომ ტრასაზე თუნდაც მზის ჩასვლას უყურო, მომთხოვოს, რომ დავტოვო სათხილამურო ტრასა. რასაკვირველია, აქვს სათხილამურო ტრასა მითუმეტეს ის ადგილი, სადაც ეს ხდებოდა, ეს ხდება დაახლოებით ზღვის დონიდან 3000 მეტრზე, უფრო მაღლა, 3600 მეტრზე, ესე ვთქვათ, სადაც საბაგიროები, როდესაც იკეტება და ტრასები იხურება, ბოლო მოდიან მაშველები, რომლებიც ასუფთავებენ, ესე ვთქვათ, ტრასას დამსვენებლებისგან. ძალიან ბევრი არის ამ დროს ნასვამი, საუბედუროდ, და მათი ჩამოყვანა ხერხ ხდება, როგორც იცით, თაში ძალიან მალე ღამდება, ამით ძალიან მალე იცვლება, შეიძლება გაუარესდეს და ამიტომ უსაფრთხოების მიზნით, მათი სიცოცხლის უსაფრთხოების მიზნით მიღებული გადაწყვეტილება, რომ მაშველს უნდა დაემორჩილოს ყველა მოთხილამურე, იმიტომ რომ სათხილამურო ტრასა დაიკეტა, სრიალი უკვე აღარ შეიძლება, იმიტომ რომ უსაფრთხოებისთვის არის ეს ძალიან სერიოზული პრობლემა, ამიტომ ყველა უნდა დაემორჩილოს მაშველს. ეს არის აპრობირებული მეთოდი მთელ მსოფლიოში, ეს არ ხდება მარტო საქართველოში. იგივე ზღვაზეც ხდება, სხვაზე როგორც კი მაშველი გაფრთხილებს, რომ უნდა გამოხდეს. ზუსტად თქვენ რაც თქვით, ეს გასაგებია, რომ მზის ჩასვლის ყურება გვინდა, ეს ასასიამოვნოა და ძალიან სილამაზეა ყველაფერი, ეს გასაგებია. თუმცა არსებობს ადგილები, სადაც არის საგზაო ტრასასთან ახლოს რესტორნები, კაფეები, სადაც შეიძლება მთელი საღამო იჯდეს, მთელი ღამე იჯდეს ადამიანი და მისი სურთხება დაცულია, იმიტომ რომ შეუძლია ნებისმიერ დროს გადაადგილდეს უკვე თავის სასტუმროსთან. და ამ შემთხვევაში კიდე ეს იყო მწვერვალის თავზე, სადაც ეგრეთებული კუდები, ხო? კუდების წვერზე, ესე ვთქვათ, სადაც მოხდა ეს ამბავი. და ნუ დამორჩილება, ეს მე მინდა ავხსნა, რომ ჩვენ მოსახლეობას გავიგოთ, რომ ეს არ არის რაღაც აუზი, სადაც შეიძლება რომ ნეტარებაში იყოს, ნუ ეს არის მთა, რომელიც არ კონტროლდება არასდროს, იმიტომ რომ ბუნებას ჩვენ ვერასდროს ვერ გავაკონტროლებთ. ამიტომ ეს არის ის პრევენციები, რაც უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლე საფრთხეში არ ჩავაგდოთ ჩვენ თვითონ, ან თავისთავად თვითონ არ ჩაიგდოს და მე მის გამო არ მოხდეს, თქვათ, რომელიმე მაშველის დაზიანება ან სიზონის ხელყოფა. ბატონ სანდროი, პრევენცია ახსენეთ, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ მსგავსი ფაქტები ავირიდოთ თავიდან, მთის კურორტების განვითარების სააგენტოს თუ აქვს უკვე რაიმე გეგმა იმისათვის, რომ პრევენცია ჩაატაროს და ასეთი ფაქტები აღარ მოხდეს? მე მაქვს ძალიან ხშირი კონტაქტი სხვა ევროპულ და ამერიკულ კურორტებთან, მათ მთის მენეჯერებთან და დაახლოებით ვიცი, რომ მაგალითად ნასამობასთან დაკავშირებით, როგორც არ უნდა გაგვიკვირდეს, იტალია და ავსტრია დაახლოებით 20 წელი მოანდომა, რომ
ადამიანებს იქაურობს ეგზნოთ რომ ხიზელი უფრო კარგია სრიალი ვიდრე ნასვამი. თუმცა ეხლაც გამოერევა რასაკვირველი ნასვამი ადამიანები. პრევენცია პირველ რიგში ეს მოხდა, რაც კი პატრული შეიქმნა და დიდი მადლობა შესსს რომ ეს თანაყოფი შეიქმნა, რომელიც ძალიან წინ დაგვადგება და აგრეთვე მინდა მადლობა გადაუხადო იმ მოთხილამურებს, აქტიურ მოთხილამურებს ქართველებს, რომლებიც საერთოდ საზოგადოებას, რომელიც აქტიურად ჩაერთო, რომელიც მიუთითებდა პატრულს, რომ ეს ადამიანი არ იქცევა კარგად თქვა და ყველაზე დიდი საშროება რაც იყო მენტალურად ჩვენში რომ აი ხარო აიგზალება ნასვამი სრიალი, აღარავინ აღარ ივლის სასრიალოდ, ანუ რას უკაცრავად ძალიან ბევრი ადამიანი დადიოდა, თუ ვინმე ლოდით ხელში იყო და მითითებას იღებდა პატრულისგან, რასაკვირველია ის ემორჩილებოდა და ძალიან დადებითად მიიღო საზოგადოებამ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ნანახი ძალიან ბევრჯერ, თუ ნასვამს რა შეუძლია გააკეთოს. მე რო გითხრა დაახლოებით 80-100 კილოს ადამიანი, რომ მოდის 60-80 ჯიჩკარით, ეს არის იგივე ტოლფასი მანქანით დაეჯახოს ადამიანს და ძალიან ბევრი შეხო ყოფილა ბავშვები დაუმტრევია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სანდრო, არის თუ არა საკმარისი რესურსი ყველა იმ ხეთის კურორტებს დაემარტა, კურორტები რა ჩვენ ძალიან გვახარებს, თუმცა თუ არის საპირწონე სწორედ რაოდენობა რესურსისა, რომ ადამიანურ რესურსის მე გულის ხობ იგივე სკი პატრულის, რომელიც მთლიანად შეძლებს მოცვას თქვა ყველა კურორტის. ეს არის ის პრობლემა, რომელიც ერთობ სასიამოვნოც არის, მაგრამ ძალიან ბევრია სამუშაო. უახლოეს წლებში, უახლოს 2-3 წელიწადში, მაგალითად გუდაურში ჩვენ მოგვემატა დაახლოებით ჩარშანი იყო საუკეთესო წელთან 40%-იანი მატება და ამ წუთას გვაქვს 25%-იანი მატება ვიზიტორების. ამ სათხილამრო დღეების, ესე ვთქვათ. რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტი ადამიანი ამოვიდა, ვიდრე აქამდე ამოდიოდა გუდაურში. რასაკვირველია, პროგრესულად წავიდა პრობლემებიც თავისთავად. რესურსი, ესე ვთქვათ, ადამიანების რეალურად რო გითხრათ, ამ წუთას არ გვაქვს, იმიტომ რომ ესეთი პროფესიის ადამიანები ძალიან იშვიათია. ფილოსოფიოში და მითუმეტეს საქართველოში, თუმცა ჩვენ გვყავთ გარკვეულ ნაბიჯებს, რომ რა შეიძლება მეტნი განვითარდეს და მეტი მასშველი გვყავდეს. ამ წუთას ჩვენ გვყავს 39 მასშველი, აქედან პროფესიონალები გაცილებით უხუცესები, ესე ვთქვათ, რომლებიც დიდი ხანია უკვე სამთო კურორტებზე ოპერირებენ, ისინი დაახლოებით 30 კაცამდე ყავს ახალგაზრდები, რომლებიც სწავლობენ და ჩვენ გონია, რომ 2-3 წელიწადში უკვე გვეყოლება ის დანაყოფები, რომლებიც რეალურად უკვე დადებენ იმ შედეგს, რომელიც უნდა ქონდეს. თუმცა მე იმას არ ვამობრო, ჩვენ მასშველები რითიმ რამით ნაკლები არიან უცხო მასშველებზე. არა, ჩვენ ყავს ერთ-ერთი საუკეთესო მასშველები, ისინი მაგალითად გუდაურის, რო ვთქვათ, გუდაურის მასშველები არიან ყველაზე უხუცესები, ესე ვთქვა და დიდი სტაჟის მქონე ადამიანები, ისინი რეალურად თასლელები, რომელმაც ციციან თაში როგორ უნდა მოიგზნენ, როგორ უნდა გადაარჩინონ. ბატონო სანდრო, მე გუდაურში ვიყავი და ერთ-ერთი მასშველი ვაკოდუნდოა გადავიღე და მოდი მაყურებელს გავაცნოთ ვაკოდუნდოა და მერე გავაგრძელოთ საუბარი. შემოგვივიდა ზარი, რომ დაკარგულები იყვნენ ხადას ხეობაში ერთი როსტოველი ბიჭი, რომელიც ფაქტიურად ყველანაირად რო დამოჩილებოდა ჩვენ, აი თვითონ კანონებს არ უნდა წავსულიყო, მაგრამ ხელელობა არ იყო, თოვდა ზავსაში იყო, მაგრამ აქ რომ მოვედით უკვე რაღაც ყვირილი გესმოდა რა, და პროსაუბროდ ვეღარ უბრალოდ ვეღარ მივატოვეთ ადამიანს, იმიტომ რომ ჩვენი თავი დავაყენეთ ნამდვილად საშ, იმიტომ რომ პატა ზავი მოდიოდა პატა, მაგრამ ის დაცვები და რაღაცად მივახცეთ და ამოვიყავთ, მაგრამ აი ყო ისეთი ბედნიერები ვიყავთ, რომ ახალ წელს ის ადამიანი გვეთ აი რა ვიცი, თქვენ ხართ ჩემი ანგელოზები, იმიტომ რომ მართლა ციცაცხლე გადაორჩინეთ. ნუ ელემენტარულად თუ ეს შემთხვევა ხდება სათხილამურო ტრასაზე, ამ შემთხვევაში ჩვენ რაციაზე რომ მოგდის შეთყობინება, ჯერ ერთი მასშველი ეშვება იმ ტრასაზე, სადაც დაზარალებულია, გებულობს, ანუ რაჭირს, არკვევს მის მდგომარეობას და რაც ით გადმოგცნოს, თუ რა არის საჭირო, მაგის დამოკიდებით მიდის ერთი კაცი, ანუ სამი კაცი მაგ შემთხვევაში საკმარისია და იმ შემთხვევაში, როდესაც თქვა ხდება ტრასის იქით თქვა სხვა ხეობებს ჯგუფი იკარგება ხოლმე რაღაც, მაგ შემთხვევაში უკვე ჩვენ ისე ვართ, რომ მობილიზებას ვაკეთებთ წელი სამაშველო ჯგუფი, ზოგი წავა თქვა და ამ მიმართულებით ზოგი წავა იქ, რაღაც ჭირდება თქვა ტრაქტორები, ტრაქტორები გვიძახ, როცა ჭირდება თქვა ბურანებზე ბიჭები, ბურანები გვეხმარებიან, როცა ჭირდება ვერტფრენი, ჰელისკის ბიჭებიც გვეხმარებიან, ანუ ყველა ვიხარჯებით ბოლომდე და ყველა ჩართული ვართ საქმეში.
საშუალებით ჩვენ ვართ ანუ ეს გზების ტრასების უსაფრთხოებას ვაკონტროლებთ ხალხის შვა ყველაფერს და ოდესაც არის ხა უკონტროლო ადამიანი თაზე რომელიც ან ასოამია რაღაც ქონია შემთხვევა რომ მის უარ და რაღაც არასასიამოვნო საუბარი მოსმინდა რომ არ გვემორჩილება და ესენ უკვე არიან სამართალდამცავები და სამართალდამცავები უკვე ადვილად უმკლავდებიან შეიძლება ეგრე ითქვას. ჩათოშორის გამახსენდა ეს მომენტი ახალ წელს 2007-ში შეხვდნენ იმ გადარჩენილ ტურისტთან ერთად ჩვენი თასლელებთან ჩვენი მასშველები რომლებიც შეიძლება რესტორანში უნდა ყოფილიყო ნათბილად სახში მაგრამ ისინი შეხვდნენ რეალურად მთაზე ესე ვთქვათ თუმცა საკმაოდ ორიგინალური ახალ წელი ქონდა თვითონ და ნამდვილად ძალიან კი ბატონო სასიამოვნოა როცა ადამიანი შეიძლება და აღნიშნო რომ ამ წუთას მიდის შსს 40 კაციანი ჯგუფის ტრეინინგი გუდაურში ერთვიანი 10 აპრილს დამთავრდება უფრო სწორად სამკვირიანი 10 აპრილს დამთავრდება რომ კიპატრული უფრო დაიხვეწოს და ისინი გვერდში ამოგვიდგებიან რასაკურველია მომავალ სეზონში ყველა კურორტზე ისინი უკვე გააკონტროლებენ სიტუაციას ჩვენ მასშველებს რაც შეეხება მადლობის მეტი რამე თქმის იმიტომ რომ ამ ადამიანებს დაახლოებით მარტო გუდაურის სტატისტიკა რო გითხრათ წელს 200 დაშავებული ადამიანი ყავთ აბულატორიაში ჩაყვანილი 200-ზე მეტი უფრო სწორად ქლიან სტატისტიკა სეზონის ბოლოს დავდებდა დაახლოებით 25 ადამიანი ყავთ გადარჩენილი ესე ვთქვათ რომლებიც უბრალოდ განწირულები იყვნენ და 112-ში ჰქონდათ დარეკილი რომ არ იცოდნენ სად იყვნენ დაკარგულები იყვნენ ზოგს ხელთათმანები დაკარგული ჰქონდა ზოგს ხელი ჰქონდა მოყენილი ზოგს ფეხი ჰქონდა მოტეხილი და ასე შემდეგ და ღამე დღე ეს ხალხი ყოველ დღე მუშაობს მე არ მახსოვს რომ რომელიმე შემთხვევა ყოფილიყოს რომ მათ რამე რეაგირება არ მოეხდინათ ნებისმიერ დაკარგულ ტურისტზე ამიტომ ეს ადგილობრივი კადრებია სა ადგილობრივი კადრები არის რასაკვირველია ჩვენი ორგანიზაციის 99% არის ადგილობრივი კადრი და რასაკვირველია მასშველებიც არიან ადგილობრივები რომლებიც იციან თვალდახუჭილი მთლის რელიეფი იციან რომელი ადგილია ზვავსაშიში თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი არ გვიჯერებს რომ ესეც დასალაგებელი გვაქვს ესე თქვა მენტალურად რომ შესაძაც არის ნიშანი რომ აქ ზვავსაშიში არ უნდა გადახვიდე მაგრამ რასაკვირველია ყველა გადადის ვისაც რაღაცა ასე თქვა ამბიცია აქვს რომ კარგი მოთხილამორეა და ამიტომ გვაქვს ყოველთვის ესეთი შემთხვევები და ეს ხალხი არის ის ადამიანები რომლებიც რეალურად იცავენ პრესტიჟსაც და იცავენ სიცოცხლეს ადამიანების იმიტომ რომ ძალიან ბევრი წერილი მოგვდის მადლობის რომ აი მე გადამარჩინა ეს ამ ადამიანებმა და ასე შემდეგ ასე შემდეგ ბატონო სანდრო სწორედ აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანების გადამზადება მომზადება როგორ ხდება და სერტიფიცირება თუ არის საქართველოში და სერტიფიცირებულები თუ არიან ის მასშველები რომლებიც ჩვენ სიცოცხლეს ეზონ მოგახსენებთ ჩვენ გადამზადებას რაც შეეხება მაგალითად შიდა კომპანიურად კომპანიის ფარგლებში ჩვენ გუდაურის ყველაზე გამოცდილი მასშველები ამზადებენ თქვათ გოძერძის სტეთნულდის მასშველებს რომლებიც ახალბედები არიან და მათ ტრენინგებს უტარებდნენ ზაფხულის განმავლობაში ჩვენ ყოველ წელიწადს ვატარებთ მთლიანად ყველა მასშველებისთვის პირველადი დახმარების ტრენინგს რომ მათ ყოველ წელიწადს უნდა გაიარონ ეს და ისინი გვაძლევენ სერტიფიკატს რომ ადამიანებს შეუძლიათ უკვე ურთიერთობა დაზარალებულთან თუმცა კანონმდებლობით ჩვენ არ გვაქვს უფლება რომ ადამიანს ვთქვათ პირველ დახმარება ბოლომდე გაუწიოთ იმიტომ რომ ის აუძლებოთ ჩვენი პირველი დავალება რომ ის ადამიანი რაც შეიძლება სწრაფად მოახვედროთ აბულატორიაში სადაც უკვე პროფესიონალი ექიმები მიხედავენ სერტიფიცირება სად შეეხება ეს პრობლემა რეალურად არის საქართველოში ძალიან დიდი ხანია იმიტომ რომ არასდროს არ ყოფილა მასშველები ასე თქვა პროფესიონალი საქმიანობა ზუსტად ამიტომ ჩვენ დავიწყეთ სამთოგიდების ასოციაციასთან ერთად იყო შეხვედრა პრემიერთან და დავალება გვაქვს რომ სექტემბერში ჩვენ განათლების სამინისტროს ერთად ეხა მუშაობთ ამ თემაზე რომ ჩამოყოლოთ პროფესიული გადამზადების კოლეჯი ესე თქვა სადაც მივიღებთ სამთოგიდებს და რეალურად 2-3 წელიწადში ჩვენ გვიყოლება პროფესიული უკვე დიპლომიანი ესე თქვა სამთოგიდები რომლებსაც ექნებათ განათლება მიღებული უკვე შვეიცარიელი ავსტრიელი ექსპერტების მიერ და შემდეგ უკვე გვიყოლება ჩვენ პროფესიონალი სამთოგიდი მოთხილამურე მასწავლებელი მასშველი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რაც ნუ ამ წუთას ესეთ სიტუაციაა საქართველოში იმიტომ რომ ჩვენ რეალურად გუდაური არის 30 წლის და ევროპაში თქვა თუ 100 წელია სრიალებენ და ამიტომ პროცესი ესეთი გვაქვს რომ ადგილობრივი ეს ხალხი თავისი ცხოვრების გამოცდილებით გადაარჩენენ ადამიანებს ამ წუთას ასეთ რეჟიმში ვართ. სწორედ იქიდან გამომდინარე რომ ეს პროფესია დღეს იბადება საქართველოში და ძალიან მნიშვნელოვანია. მე ჰაწოლზეც ვიყავი, სადაც ერთ-ერთი მასშველი გავიცანი ნატა ჯაფარიძე, რომელიც სვანეთში დაიბადა, გაიზარდა, მაგრამ უმაღლესი განათლების მიღების შემდეგ ისევ დაბრუნდა სვანეთში და ამბობს რომ სწორედ აქ უნდა იცხოვროს და იმუშაოს. ის შეიძლება ითქვას რომ ერთ-ერთი პირველი ქალი მასშველი ხარ. პიონერი. კი. ამიტომ
ვიდეო მინდა რომ მეექვსე ვიდეო გავუშვათ, გთხოვთ რომ სტუდიიდან გავუშვათ, იმიტომ რომ სამწუხაროდ აქედან ვეღარ ვახერხებ და ამით დავასრულებ ჩვენ გადაცემას. თუ შეიძლება მაშინ ერთ დავამატებ. კი ბატონო. მე მინდა ჩემს მაშველებს და ჩვენი კომპანიის მაშველებს მადლობა გადაუხადო, ყველას განსაკუთრებით გუდაურის, სასაკურველია გოდერძის, პაკურიანის და დიდველის მაშველებს ერთი მინდა აღნიშნო, რომ ერთ-ერთი ფაქტი იყო, ერთ-ერთი ადამიანის გადარჩენის დროს ჩვენს მაშველს მუხერხულად დაეცა, ესე ვთქვა, და მას ოპერაცია ჩაუტარნა. მინდა გამოჯანმრთელება უსულო ლაშა ხაჯიძე, ესეთი გმირი, ესე ვთქვა, ყველანი ერთად. და შემდეგი ოპერაცია იქნება დაახლოებით სამკვირაში და ჩვენ ფიქრობთ, რომ ერთვეში ის დაგვიბრუნდება სამსახურში და იმის თქმა მინდა, რომ ეს ადამიანები რეალურად სიცოცხლესაც დებენ საფრთხის წინაშე, რომ ადამიანი ტურისტი, რომელიც ვიზიტორი, ესე ვთქვა, პირველ რიგში იყოს უსაფრთხოდ. წარმატებებს გისურვებთ, ვერიკო, უგრესი მადლობა ასეთ საინტერესო ინტერვიუს მომზადებისთვის და მასალის მომზადებისთვის. თქვენ ახლა ალბათ ნატასთან ერთად სამწუხაროდ ნინა, ჩვენ დრო აღარ გვაქვს, ამიტომ მაყურებელს ვთხოვ, რომ ჩვენი Facebook გვერდზე შემოვიდეს და სპეციალურად ინტერნეტ მაყურებლისთვის ექსკლუზივი გვექნება და ნატას გავაცნოთ მხოლოდ. აუცილებლად მე უკვე გავიცანი ნატა და გირჩევთ, რომ აუცილებლად გაიცნოთ თქვენც. ჩვენ ზეგში ხვდებით ერთმანეთს, ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემებზე სასაუბროთ. კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ, ნახვამდის.